მე ვარ ხატია გაჩეჩილაძე, 52 წლის, 9 შვილის დედა და 3 შვილიშვილის ბებია. პროფესიით ვარ პროგრამისტი, მაგრამ მე ვთვლი, რომ ჩემი ნამდვილი პროფესია არის დედობა. ჩემი ჰობია ქსოვა. ბავშვობიდან მეხერხება. დედა, მე ბანტიც გავუკეთო. გავუკეთოთ ლენტით, ხო? გინდა ბონი მოვხსოვოთ, ჩვენი ბონი. მოვხსოვოთ? მაინც ეს მოგწონს ყველაზე მეტად? რაღაც პერიოდის შემდეგ ჰობი საქმიანობად ვაქციე და ამჟამად ვქმნი ხელნაკეთ სათამაშოებს, ბავშვის ტანსაცმელს და სხვადასხვა აქსესუარებს. ჩემი დღე ზრუნვით იწყება და ზრუნვითვე გრძელდება. ამდენ ადამიანისთვის სიყვარულს რო გასცემ და უკავშირსაც რომ მიღებ, ამაზე დიდი ბედნიერება არაფერი არ არის. შვილებისგან და შვილიშვილებისგან მიღებული სიყვარული მუხტავს და მაძლევს იმის მოტივაციას, რომ ჩემი საყვარელი საქმე უფრო დიდი ენთუზიაზმით ვაკეთო. გვაქვს ბევრი ოჯახური ტრადიცია და მათ შორის არის ერთად შეკრება და ძველი სურათების და ვიდეოების თვალიერება, რომელიც ძალიან დიდ სიამოვნებას და ბედნიერებას ანიჭებს არა მარტო ბავშვებს, არამედ მშობლებსაც. ავერსი არის ის ერთადერთი კომპანია, რომელიც ჩვენი აი ამ მთელი მრავალშვილიანობის მანძილზე გვეხმარებოდა გარკვეული თანხით და ბავშვის მოვლის საშუალებებით. ამიტომ ძალიან მადლიერი ვართ მათი. როდესაც საყვარელ საქმეს აკეთებ და იცი, რომ შენი შრომით სხვა სიხარულს ანიჭებ, ამაზე დიდი ბედნიერება არაფერია.